ეს ადამიანები ვეტერანები არიან. Ხალხი, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. Მაგრამ ისე მოხდა, რომ ომწაგებული ქვეყანა მათ უფლებებზე არ ზრუნავს. Რატომ გარიყა პოლიტიკურმა ელიტამ? Რა აწუხებთ, რა სტკივართ და როგორია ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში? Telecompania Iberia-ს ეთერში X-Zone-ის დროა. Მე ვანოვარ პავლეაშვილი და ორკვირიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ვეტერანთა ხმას. Მოკლედ, დავიწყოთ საუბარი. დაახლოებით 3 კვირის წინ, შეიძლება 1 თვის წინაც, ხო, ვეტერანები შიმშილობით, სხვათა შორის ჩვენ გვინდოდა რომ გავუკეთებინა ეს გადაცემა გმირთა მოედნიდან, მაგრამ ამინდმა არ შეგვიწყო ხელი, შეიძლება გაწვენებულიყო, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ შემოსულიყავით აი ამ შენობის ფოიეში. Და ესეც სიმბოლურია, ისე რომ ვეტერანებს არ გაქვთ რამე ისეთი ოფისი, სადაც შეიძლება შეხვიდეთ, იმშელოთ და ილაპარაკოთ პრობლემებზე. მოკლედ, დაახლოებით 1 თვის წინ, 3 კვირის წინ თქვენ აქცია ჰქონდათ, ჩიმშილობდით გმირთა მოედანზე. თავიდანვე ვიტყვი იმას, რომ ამას არ გამოუწევია საზოგადოების დიდი ყურადღება და არც მედია არ დაინტერესებულა დიდად, ხო, თუ არ ჩავთვლით ესეთ ფრაგმენტულ გაშვებებს. მოკლედ, რას ითხოვდით, რატო შიმშილობდით? ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როცა თქვენ აპროტესტებით, რას აპროტესტებდით და რა არის თქვენი პრობლემა და საერთოდ რატომ გაგრიყათ პოლიტიკურმა ელიტამ? მოდი ბატონოშიო თქვენგან დავიწყოთ. პოლიტიკურმა ელიტამ დიდი ხანია გაგრიყა ეს დღევანდელი დღის არ დაწყებული ეს ამბავი, ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი რომ მოვიდა სათავეში, იმ დღიდან დაიწყო მეთოდურად ვეტერანებზე დევნა. ჩარეს სხვა, ასე ვთქვათ, რა, როგორც სხვა სოციალურ ფენებზე სხვადასხვა. და ვეტერანებს რას ერჩოდნენ? აი ამის რა მიზეზი იყო, რა საბაბი? ვეტერანები ყოველთვის ეს მთავრობები ვეტერანებზე იჭერდნენ, ვეტერანებს უჭერდნენ ხმას, ანუ იმის გულისთვის, რომ ბიუჯეტი დაეზოგათ სხვადასხვა სხვადასხვა სოციალურ ფენებზე, ну, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო ვეტერანებზე დაეზოგათ. Არც ერთ ქვეყანაში, მათ შორის არც ერთ სამეზობლოში, არც აზერბაიჯანში, რომელიც აგებული ომის ვეტერანები არიან ყარაბაღის, ისევე როგორც ჩვენ, ხშირად გვესმის ყვედრების ტონით, ხო, წაგებული ომი აფხაზეთს წააგეთ. ყარაბაღი წააგო აზერბაიჯანმა, თუმცა დღეს როცა ხვიდეთ აზერბაიჯანში, ნახავთ როგორ ცხოვრობენ ვეტერანები, როგორი პენსიები აქვთ მაღალი და როგორ საოცარი ისინი აქვთ. და ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე არ ზრუნავს, მას ომის მოგების იმედი უნდა ქონდეს, ან წინსვლის იმედი უნდა ქონდეს? ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე საერთოდ არ ზრუნავს, ეს ქვეყანა მუდამ დაწერულია დამარცხებებისთვის. სამწუხაროდ დღეს ესე დღეშია საქართველოს ვეტერანები. ეს მიზანმიმართულად ხდება, თქვენ როგორ გონიათ? მე არ ვიტყვი, მიზანმიმართულად ხდება და შეგნებულად ვიღაცა ბოროტი უჩხულები არიან. თუმცა კიდე ერთხელ მეორებ, იმ საქართველოს ბიუჯეტის დაზოგვა ყველა მთავრობის დროს მიმდინარეობს ვეტერანების ხარჯზე. ერთ-ერთი არის ვეტერანები. Da, აი ეს ამით რამდენი იზოგება ბიუჯეტი? ხა თქვენ რამდენი გაქვთ თქვათ დახმარება, არ ვიცი, პენსია? რამდენი სიტყვას ახალ კანონში, კანონპროექტში მე წარგვინილია ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის მიერ და ვეტერანული საზოგადოების მიერ მთავრობაში და პარლამენტში დაახლოებით ლაპარაკი არის 80 მილიონ ლარზე. სულ, ანუ 80 მილიონი ლარის ამბავზე არჩეული პარლამენტში დიდი დროდას საქართველოს ფინანსთა მინისტრი ერთი არა. ეს ყველა ხელისუფლების დროს, სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროს საერთოდ ვეტერანთა კანონი რომ გაუქმეს. გააუქმეს არა, შეამცირეს, ანუ ამოგლიჯეს იქ თავარი პუნქტები და დატოვეს არაფერი. მე ვამო 1900. შეღავათები გაუქმეს ამან. აი რა შეღავათები გაუქმეს კონკრეტულად? კომუნალურ გადასახადებზე იყო შეღავათები, საკმაოდ საგრძნობი, განსაკუთრებით ინვალიდების მიმართ. ზის გაუქმების სანაცვლოდ შემოღებული იქნა სახელმწიფო სუბსიდია ჯანმრთელი ვეტერანებისთვის 24 ლარის ოდენობით, ხოლო ინვალიდებისთვის 54 ლარის ოდენობით. ეს თანხა იმ თავითვე იყო არარეალური და არ შეესაბამებოდა იმ შეღავათების მოცულობას, რაც 95 წლის დროინდელ კანონით იყო დადგენილი. და მან განაპირობა ვეტერანების გაღიზიანება და იმის შემდეგ ჩვენი აღზრდის იმ სტალობა, რომ ეს 20 ლარიანი სუბსიდია როგორმე გაზრდილიყო,
დარჩა რო იყვიან ხოლოდა ხოლოდ ლაპარაკათა დაპირებების დონეს. ეხლა ზანა როგორ სიტუაციაში ვარ. მე არ მინდა ესეთად გაიგო საზოგადოებამ, რომ თითქოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ახლა რა მაქვს ხელმძღვანელობაში? თქვენ ბზარეთ, რომ ვეტერინარებს არ აგვაქვს შესაბამისი საოფისე ფართი. დიახ. Kasul cels. Cum ți-a arsăvus veteranul de sahamțipul departament? Sahamțipul samsahuri arsăvus, da, șesanișnavi. Șesanișnavi, opisița. X a dat, ce în veterane mi-i gribe, vita, am probleme, zăm gelot. Am instalat și o lebare, sub lot, a domnului Mohtai este teatrum, ce în gumița mă uita în zăm, gândi-o dacă da, s-o da, arui, ca ce ta cu veteranul de sahamțipul samsahuri, sunt ore, eșe cu dra. Și leba, ic, ce-a uitat rebia, da, bidabil mă cuțu de bine. Este am sahur, ia ura, zrunav, sveteranev, ze? Adică am dat zrunav, da, am zrunit și de ghiarist, am dat his rat, aris, dacă e gmilia, la un hospital, tam mi marteba și mi din are ops. Am acțise, și îmi șlobis acțise, efectiv, mă spune ești ipo, ho? Acții am gide upro daci, care este emitoare, m-am dat un atat, să vă vedea, într-un hospital, tam mi martebit. Și asta m-am zis, că nu știu, pe ca horțile, bă? Magram, și mi-și lobis acția, scansa cu trebul la de gamă, e hme ura, tota, am gebie în tema. Tira dat cu Irica Șuili, m-a scos de lobă și zic că are mă bătaie spactirul, rote sați patoni și eu, tavi să mă gobrăm tanertata, patoni mi-era via care s-o, malhazi. Și mi-și lobden, ic, stat gați, Схрамаисис гонизебасан дакавширнан пашсе гамарჯების 70 წლის თავის გონიზებებთან მეორთებაში როცა პრემიერ მინისტრი მთავრობის სხვაწევები მოვიდნენ მეორე სოფიომის ვეტერანებთან შესაძლოა მაშინ პირადად ქონდა კონტაქტი პრემიერთან და მოუთხოვეს სწორედ განმარტება იმის თაობაზე თუ როდემ უნდა გაგზავნებულიყო მეორე სოფიომის ვეტერანთა სადაც მცირე რიცხოვანი კონტინგენტი სამვითარებაში ყოფნა რაც გამოიხატებოდა იგივე პენსიის ოდენობით, რასაც ინიშნავს საპენსიო საქმის მიღწეული რეციდივისტი. პრემიერმა მეთქვა საკმაოდ დამაჯერებლად, დაბეჯითებით, რომ ეს პრობლემა მალე გამოსწორდებოდა. მეორე დღეს, დილის 10 საათიდან მთავრობის თომა დაიწყო, მთავრობის თომა გახსნა განცხადებით, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს უნდა გაორმოგდეთ პენსია. ხო, სულ დარჩენილია 600-მდე, ხო, მეორე მსოფლიო ომის. სულ დარჩენილია 600-მდე, ახლა რომ გელაპარაკები შეიძლება ვინმე გარდაიცვალა კიდეც, ყოველ საათში გვეცლებიან ხელიდან. მართლაც მიმდინარე თვეში, აი 14 დღეში უკვე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დაერისხათ. ეს გაზდილი პენსიები და რაც არის ამსახურება ბატონი, აი ამ ჩვენ გვერდში მყოფი ვეტერანების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის საბრძოლო მოქმედებების მონაწილეების, რომელთა ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა იყო, მართალია იქ მოთხოვნა ჰქონდათ 500 ლარამდე გაზდოდათ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ეს პენსია, მაგრამ სამწუხაროდ რაც გააკეთეს 360 ანუ ეს იმედს იძლევა რომ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლებსაც მიხედო სახელმწიფო აი ეს ამა ხელოვნებაში ჩვენ მაგას ვითხოვდით უკვე ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლებიდან ეტაპობრივად დავძლიოთ ის პრობლემები რომლებიც ნებში თუ ნეფლიად წარმოიქმნა ამ კონტინგენტის მიმართ სამწუხაროდ არ ხდებოდა არანაირი რეაგირება არანაირი გეგმა დღესაც არ არის ეს გეგმა, ეტაპობრივად ამ პრობლემების დაძლების გეგმა და ეს იწვევს აი ვეტერანებში გაღიზიანებას და ნიჰილებს უნდობლობას ხელისუფლების მიმართ და ეს ელემენტარული საკითხი რომ ქაღალდზე მაინც გადავიტანოთ ეს პრობლემები და გავწეროთ. აი წელს მაგალითად გადაწდა ნაწილობრივ გადაწდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, ხო? შემდეგ ეტაპი იყოს ინვალიდთა პრობლემების გადაჭრა. აი მაგალითად ხა ჩემ გვერდში არის ყოფილი ბატალიონის მეთაური ბატონი პარლამენტარი ყოფილი პარლამენტარი არჩილ იოსენი რომელიც ვერ ინიშნავს
Da, invalidebuli cați arăs, sabzorul mocvedebăși, dar veri nici n-am să hărbze o compensație. Canonșii arsebuli harvezebidan gaudit. Ki betonu, magam, acu, mem gonia ro, arari marto, canonșii arsebuli harvezi, 22 laria, ho tkveni shemtseoba tu arkvira, ar vici rakvia. Socialuri dakhmareba. Aris im gaukhmebuli shegavatebis sakompensatsio. Takhal 22 lari adamiani isakhit. Ki martalia ambobem parlamentari magalitad Google-i magradze ro 10 lari sheileba da es magalitad chirat momqavs ro sheileba vtkat 3 Botli zetis khidam gam 22 lari istan kha khom aralis ro adamians teritvis ganvalvash tundats gadaadgilebis gzavrobis ts eqos kho ai ratoa es damokidebuleba sakhamtsipos mimart rato daiqo saakashvilma da 6 tselia kho uke es khelisupeba saakashvili araferi saakashvili mer amtavrebda uke ra magas saakashvili shevarnadze drosats iqo shio magistane ragatsebi ogot ije ogot ro ertsoti me vilaparakebda mere qvela milaparaket visat kho qvelas keknebet sashvali Tavi bolo, ești drogori ragața aris. Ai, o Gaișira, ertiori gaișrola. Ei să aibă gina, zuia distabia aibă gina, pedrionia aibă gina, guardia aibă gina, ușișroa bise tânem șrom lebi aibă gina, miliții tânem șrom lebi aibă. Absolut urat. Gina regizore bie aibă. Că niți colegi bie gina jurnaliste. Mătă ce trebuie să schiule jurnaliste, bie colegi ulubro gamo gătșni. Da răgătșa șeile bate înzătii da răgătșa. Una muncătă mi-a nicot. Ei xalchi, sucoala represiile bise coșari, o tchmuzat cu 20% gata rebu. Ez mizan mi-martul. Mizan mi-martul este de boda. Înțanergi lebi urin aca. Îmi tăui dar. Ei xalu urat cu iraia, moscovidan danișnuli. Thargamaze Moscovidan danishnuli, Khachchuli Moscovidan danishnuli, rakia imas gacho. Khaburzania Moscovidan danishnuli. Shi an shinaga sakmeta ministri una qopiliqo, an ushechrobis tanamshrome ushechrobis. An shuri una edzia im adamianebs, vin tsibzola territori. Bolo bolo kho gavid amdeni tsali da ekhla khelis gulzedebs e qolaperi ro, rogor ranairat mushvaobden da rasaketebden da rasakmianobden. Eseni avtomatulat mere gagrzelda. Gagrzela mere im an visashavakashvilmas, sva metodit vitom ragatsa ik gibriduli ragatsebi gadaitana chvenze. Fizicuratat gisordeboda, abara imitor moținaghdegebi viqavi da magas vezakhodit imas rakia, rasezakhiani mas dezertis. Da. Izajikalkebis rola dagviqo ertkhali cekadan is ari is konda kanselariidan, ceka shenobidan. Ho, ceka iqo, aekhla ceka arari, abara ari. Kho da, ai es mteli is rats ari shetkmulebis teoremasa ro gais kho bevrebi izakhian shetkmulebis teoremashi ar gadaqvida. Es ari surati ari eg rats devs dghesdgobit chven kvaqanash. Ekhla vilaparakot imaze ro is ari ai vinch khels sheushlis ai am imas rakvia ai chveni proektebis gatanas ginat parlamentshi gina imashi sheleba titon ar gamochtnen an kide saertot tvali moiqruon an kide Vechuali is uka gashifruli ari. Chem pirada chem tvalit is uka gashifruli ari ro is sadgatsas ukakunebs ik imashi ra. Ljubljankadan ghebulobs imas politikastan mevdivart kho ase gamo. Qelaperi politikastan ari gastorebuli. Pulis politikastan ari gastorebuli. Ekhla ro ari qos puli gastorebuli. 12000 lari khelpasi yakt. 18000 lari khelpasi yakt. Nu 5000 ekhla argaratuli uka khelpasebat. Egeni kho khelpas artuli an 5000 da 3000 da 2000 kho. Eclar, წარმოიდგინეთ 22 ლარზე გვალაპარაკებენ. Არ არის შეთქმულება, აბა რა არის ეს რუსეთი თავი ბოლო არ გაუნებებია ჩვენთვის თავი ეხლა გამოგვეყო ვითომ რაღაცა გვეჭუბება რაღაცა. აქ არიან, აქ გუდობენ, აქ დღედაღამე აქ არიან მუშაობენ მაგაზე. Და მუშაობენ ვინც ვინ აინტერესებთ ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა რომ დაიწყო შემოსვლა ისე ჩვენაირი ხალხი გაუწევს ისე წინააღმდეგობას. Daușa, jaris ca și cel mai iumos, poliția, ți la situis, mere, roșia mă uite, cargat, otmuzat cu 20% poliția, dar nu ne bulior, gada, vada, criminal, scoar și vaci mai bine, ca carnea sa da, imito gada, vedeți, rusa vi scare zeu. Ese, ese, cu cioloca și lidrosați, ese, cu mere perioade, da, da, tor, dar am sari, tavi bolor, a sari, ai sari, o la peri. Te-a casa gebi. Nicalori, pe bana, vă tot nu ce. Rodesați, uitom, da, sau mare, gomare, obat, geba. Chiar și suplimentul mizerabilist da, mulți naugde că bucurie, bucurie ziare, iar dacă jaris cât se vise naugde că îi zvine. Ești uite, maru ești mai cuvânt bici, coșe var da zidan măcole buni da, să acasuri da, dăm thare buni arare, jergi da. Ho, ho da, cu ala peri, ai că zarmu e bine, sâț carle am veterană bici, kisere, da mătșii sotclese gata iera, am naierma
Uazrom se zice, nu, erdi azriani omi mitchart, romelia. Magram, rodesat sam șeful sucis, uela valdebulia, trebuie să zambu. Uela valdebulia, ro, ai gosiera, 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 Președintele da. Este cu alam taurubas echipa. Cu alam taurubas. Eduard Cevardnadze da, mă culeb. Eduard Cevardnadze, așa, Saakashvili da. Alasania Igoromelzi, Gvirasmov da imeps. Gvirabidan gamosul ruseps. Da, da, guavit, da, arvit, sit. Da, asta nu. Când cărgătării moște urmează să facă totul dreptero, ierți. Ce s-a întâmplat adamiani, vermovita ușet, să hanzi vor să tăvești. De ce ne clăi zgui cu șop? Pensiev zătu argați, nu pensiev zgera, șau cu asar moște, megeune bit. Tia, ara miamers, câteli gurit vizăci da, alala vizăci nu. Ara peri arundat ce antuș. Absolut urat, ara peri. Folot moșa ce ne vlada da, toașii națiunii să credat. Așa a câte bine, da, dreșați gheu să câte bine. Eclam tauroba șeit suala da, celeva gide șeit sualas. Da imedi mai încerca, tro cuvint gomare oba șeit sual. Ara vitare, rai imedi, chel băse pe gai dides. Rocurșele ba am găclete urcă canași, tro ametia tase lari gondes. Vinzi gândea i-o sis. S-a mangirut, șau jip ebzet, cu esu ardet, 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 Tia, aici eram, ma patet, vidre gata ce ma da, aici trebuie da, es batoni ma uita, da me vispendi, geub ne vada trot, otkun samet ce smere, pirvela da minișne so, pensia, ho, anu, tko je napazit som și bzodit, da, pensia s-ar gazle, ne, da, ce li ce gavit, aba. Mesamet cu fi momzes, da, me urec cu fi mito, da, da, esegi, condo me urec cu fi, ma da, ce to? Nu, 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 esențit cu un magram. Ezramez dava materzime. Gairom, tcuaro, oriata sormuz da ceci, sa gatuluga da ședeba. Anu proces da e. Chibeton. Pentru sam șulian de des, eclame, ara, sam hidro, tema sa are imajovi magram, ar se miliaru ar tcua. I se vei rogur tatul rugamu, i dată ce o da mome pana bun. Sam șulian de des, sam șuiz ogizis, sam asilari rogur ar nomi, ce tormete da scutas. Isa, diplomatul tu va fi enos. Deputate? Deputate, șviliigă, tormete, ta scutați la ars, helpas. Sam șulian de des, cartul de des, romesat cartul imamagaus, sam șulian de des, rogul ar cei liba, mi se samia ta, e tot da, ratma unda magram. Pentru că tavinan, ta s-a sidan, mie, citra, mere covers șuite, asasilari da umate. Pentru că e spauze, mi se ho, Mone bea nu dat mai e, sverga o vigira. Ho, kada o șente pe temitorul? Mă otmoz da texmet, atas hras otmoz da texmet, da, horce armichidia. Ki, ce mi șulebi, hidul omera ca smara mehla, oela naire, taibe, oela presveru, ila para, că prea arce ileva. Gerer temitorul cartul, da, oela presveru. Mă ni horce ideva, o anici, am avut problema, arari, ucatravat, ac, Uprost ma taubam gamutva, situa me David Nemsadzevar, turame omia da veterania, ugoim denger cavaget omia, mi stkmac meha mușeva. Magram,
Mizan mimartulad rom midis am kveqanashi zvel da akhal taoba shoris khidebis chatefa es nateli magalitia dges ro sheyaragebul zalemshi amati taoba titkmis ardarcha eset saxezia es imito ardarcha ro tsnobiereba unda tsashalo me akedan minda miumarto iraklis esiashvils romeltanats me megobromdi mkonda urtiertoba da mkonda gantsda imisi ro karkouli samartali aghdgeboda jariskatsebis uglebebi ikneboda datsuli me davinakhe marto misi duchuna dasakmebuli ushishruebashi ager aris achiko es Piti, orice arare a petrecut cartul interesevistuiș, au ganur misiași, orieta surat lisomș. Ac misișuile biaria. Tu ai niș. Cadă zedmete buli samhedro samsa xurizgamo istoror romesat aracanonierat unatile bdit. Ma scaret gamoșu da cartul licesi derti. Situa utxrat xsounat cu da gamoida. Sărșida pachmeli izgulistuiș gamo agdet. Sărși zueli canonit orieta tekusmedit lis canonit a orieta chudmedit lis canonit cu nuar xabi. Rodis rodis. Ucat srad. Mă mîndaro. Rodis gamoș. Sărăd. Dava complet. Erti tu etzararis gamoșu buli. Da xlubit. Da me dava sulo. Mînda me acru modiode. Cu un organizația gua copițialor. Cei răgă bulizale bismu calaco controlis trup sarmovat. Mînda mîș cânduanis. Me dama bares situa Afganistanși gardat sulili me umris dedam. Mindia Bashidis dedam, romelsat mujahedebma sabzolo mankanashi khelqumbara chaugdes. Da chaugdes da adgada misi mutslit daepara, mas da sami kartveli vashkatsi gadaarchina. Tkven itsit rom mis sopelshi ubralo gruntian gzas ambichis sakhelits armianiches. Tkven rogor goniat es ar ari ideologiuri brzola sakutari eris tsina agde. Me minda sul ramodeni mes sitqit shevekho David Makhareishvilis, romelits kalbatonma tinakhi da shelma gamuagdo, romelsat Afganetshi apetkebul bich narko Rugai cu ce biat, kiwilebi, 20 gram narcotic suketebnen, da, egrețul de buli s-a reabilitat, s-a coichidan agdes, da, garet gamu agdes, imitoro, turme lanze de autria, ertina pasida, au antropicați, stui se scopila problema, da, jari dani se gagdes, ro, hola na erim curnaloba mousnes, mi-a mintea, o scoaro, acari, polkovnike, el gugea urușadze, romelic gamu agdo, misma student, mai imitoro, oriani de autera, da. Ეს ორიანის დაწერილი ავტორი. Კონკრეტულად რომელიც მე თანამდებობაზე მომდის. არა, მარტო არა, განათლების სარდალი გახდა მალხაზ მაკარაძე. Მე თქვენ გეუბნებით ესეთი ადამიანი, ეხლა განათლება შეიტან შეერაღებულ ზალებში. Მე მინდა კონკრეტულად თქვა, აი ბატონი პაიკიძე, ჯარისკაცი, რომელსაც სამხედრო პოლიციამ დააბრალა ნარკოტიკის მოხმარება. მან პროცესი მოუგო სამხედრო პოლიციას სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ხო უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობ. ჯანი როდ არის ჯელსომინოც რუთა ქვეყანაში მაგცენდება. ნეპირადად ხიდაშელმა დამითხოვა და დამითხოვა რისი გულისთვის იცით, ყველას აკვავს ბავშვები, თუ არ აკვავს ბიძები მაინც ავარ, ზოგი დეიდაა, ზოგი მამიდაა, ხო? საქართველოში როგორ შეიძლება რომ Atara bavshvebi saqaraulo shenobaze gadmoiqvano da gansanuchashi chasva tavit kho bers vilaparakebdi magram khidashvelma es miichnia misi uchebis imijis sheuratsqobat tumtsa es simartle iqo magram akhla ar gaugzeldebi 2 tslis mere siskhli samartli sakmi aghdra prokuraturam da dges gaugtkmelobis khel წერილი მაგ დადებული. ეს რისი ბრალია, იცით? ეს არის იდეური ომის ბრალი, როდესაც იზორია აი ესეთ ვეტერანებს ხრის ჩემ თაობას შემდეგ უკლავს მეხსიერებას და უფრო პატარა თაობას არა აქვს მაგალითი. Ჯარს არ ჭირდება ლიდერები, ჯარს ჭირდება მაგალითის მიმცემები და აი ესეთი მაგალითის მიმცემები რო არ იქნებიან, მერე შექმნიან ისეთ ლიდერებს, რომლებიც მაგალითზე ვერ გაიზრდებიან. ამით მე ამაზე მეც ალბათ ვერ ვიტყვი და თითეულმა ამაც მაგარმა უნდა თქვას ეს სიტყვა, მაგრამ როდესაც თავდაცვის მინისტრი ვაკის რეზიდენციიდან სულ რაღაც წელიწადნახევარში რამოდენიმე მილიონიან სახლს იშენებს და იქ იპარება, მე არანაირი ილუზია არ მაქვს, რომ სახელმწიფო ომს მოიგებს. ომი შეიძლება მოიგონ აი ამ ბიჭებმა, უბრალო ადამიანებმა, უბრალო ჯარისკაცებმა. ჩვენ არ დაგვიძახ ეს ისე ვეტერანებს. კი ბატონო, ხო, აი ამ თუმცა მერე დაგიჭირეს ომის მერე. დავიღე და ასევე მინდა მე შეერაღებული ძალებიდან ოფიცრების სიტყვა მოგიტანოთ თქვენ საზოგადოებას, იმ ოფიცრების, რომელიც სააკაშვილს ხავდა ჩაყუდებული ციხეში. Da, როგორმე თავი აღიდგინეს იქ. Არ იფიქროთ, რომ მათი ინტერესები დაცულია და მათი რეპრესია განკარწლებულია. ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი და იმ ბაძაღუა შეუთლი აქედან, რომელიც იზორიას ნათესავია და გენერალური ინსპექციის უფროსად უჯდა. Შენს სიმთვრალეს გადაყვა 60,000-იანი მანქანის უკანონო რემონტი და პროკურატურა რაში შოთაძე იქნება თუ მოთაძე იქნება, მოვადრო, როდესაც ქართული ინტერესები ჩვენ ამ საქმეებს გავარჩით. სხვათა შორის არ ვიცი ეს უნდა ვთქვა თუ არა, დათო ხო ხარ მეშლება სახელი.
გადაცემის დაწყებამდე შენ მითხარი რომ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ერთ ვეტერანს მაგრამ ვერ ჩამოვიდა იმიტომ რომ მას არ ჰქონდა 10 ლარი ხო და ეს ადამიანი არ ვიცი შეიძლება ხო ამის თქმა აპირებდა ღირსების ორდენის პირდაპირ ეთერში უკან ღირსების ორდენისა უცხებრივი მედალი უმციკლო სამსახურისთვის და უკან დაბრუნება შეუძლია იზორიას გაგზავნოს მისი ემისრები ვლადიმერთან ოფჩაში სოფელ ოფჩაში ის თავის სიტყვას კიდე იტყვის მას არ ჭირდება ჩემი პირით ლაბარაკი და იქ ჩაიბაროს იმიტომ რომ ღირსება რომელიც თუ ოდესმე იმ ადამიანს გააჩნდა იზორიას ნაირმა ადამიანებმა შეეცადეს რომ შეიძლება წაერთვა ეს დავამატებდი კი ბატონო ძალიან დათო თქვა რომ იზორიას ომის ვეტერანები არ ჭირდებოდა და ძველი მეომრებიო რა იზორიას ძველი მეომრები და ვეტერანები კი არა თავდაცვის მინისტრია და იძახის რა საჰაერო ძალები არ აღჭირდებაო საზღვაო ძალები არ აღჭირდებაო ხო და რა ესეთი თავდაცვის მინისტრო გეყოლება სიცხვილი კი არა თქვი დანაშაულია რა ამ დანაშაულზე პასუხი უნდა აგოს მარტო იზორიამ კი არა მის იზორიამ მოიყვანა სათავეში იცით რა მე ძალიან ბევრი გადაცემა წამიყვანია ხალხისგან ხალხთან მაგრამ დღეს მიჭირს აი კითხების დასმაც ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი არ ვიკითხო მაგრამ ამ კითხვას დავსვამ და შილები არ გაჩნდა თუ საქართველოს არ გამრავლდა აი ჯარი საიდან როგორ უნდა შეადგინოთ არაბები უნდა ჩამოიყვანოთ აქ თუ რა ჰა ხო თქვენ მართალი ხართ მე ამ კითხვას მაინც დავსვავ ძალიან გთხოვთ რომ არ გეწყინოთ ცოტა ცოტა გოგოებმა უნდა რაღაცა იმას ქნათ სახელმწიფო ხო უნდა დაგვეხმაროს მაინც სახელმწიფო არის უგეგო ჩემო კარგო მე პლაკატი ნახე სპარლერივით რო იყო გაკრული მთელ იმაზე გაყოლებაზე და უკეთესი ეკონომიკა რას ატარებ ამ ეკონომიკას უკეთესი რო იქნება შე რომ მოხდეს მას მე დღეს ხო არ ნანობთ კი კითხვას დავსვამ რომ იბრძოდით თავის დროზე როცა იბრძოდით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აი ეს კითხვა გაგჩენიათ ოდესმე სახელმწიფომ გაგწირათ ხო თქვენ ფაქტი აი ყველა რო ჩაერს დიდი რაღაცა ჩვენ პირადად 91-92 წლების აი აფხაზეთის საქართველოს დამოუკიდებლობის უშვიცე იბრძოდით ხო ყველა ჩემი მეგობრები ნიცაზეა ჩვენ ვიყავით როგორ უბრალოდ მე პირადად აი ჩემი ისტორიიდან ერთი რაღაც ვსწავლობ ესტონეთში ვიყავი ბოლო კურსი რაღაც ჩამოვიდი საქართველოს ნახე ძალიან დაძაბულობა თქვენ დღესაც მსახურობთ უკაცრავად არ მე ახლა ვარ ვივამედიში მუშაობ და ვეტერანებს ემსახურები როგორ ექიმი ჩემი მით ქალბატონ ნინოსთან ნადირაძესთან შეღავათებით რაც შეიძლება ნაკაი შეღავათებით უკეთებით ჩემს დახმარებას და გვერდში უდგება ყველანაირად ამათ მოდი ისე რომ აი ჩვენ წავედით მე უბრალოდ რო ჩამოვედი აი ვიტყვი ახალბედა ექიმი სიტყვის მნიშვნელობით დავიწყე პირდაპირ ცხინვალი მე ექსოხუმი მე ესე გაგრა გუდაუთ აი ყველგან ყველგან აბსოლუტურად მთელი აფხაზეთი მე 2008-ში კიდე ეხლაც რო ვიყავი ჩვენთვის და ნახდათ თქვი რომ მეთქი აღარ წავარ რო შევხედე სიტუაციას რომ მართლა დაძაბული იყო და ძალიან საშინელება იყო ჩემო ბანში ახლა ვინ ჩემ გვერდზე იბრძოდნენ ბიჭები დაგვირეკეს კი და ერთი 40 კაცი მოვიკრიფეთ გვითხრეს რომ მანქანა იქნება მისკევიჩზე და ხვდება ჩამოხალთ ქარელში პრობლემა არის თქვენ რა მომიხდეთ არც მანქანა დაგხვედრი არც არაფერი ჩვენ თვითონვე მე $30 ავკრიფეთ ამ 40 კაცმა მივეცით მანქანას რომ ჩავიყვანეთ ქარელში და აი ტიტულს აი შიშლები რა რო ვიტყვე მე მოგწეს ფორმა ერთი ავტომატი 4 რაჟოკი და ერთი ლიმონკა ცო შენ ლიმონკაც ყველა დაიჭერე. და მე რაღაცა ზუსტად რა ჩვენ რო ავტომატები მე ნუ ახლა ჩვენ გვიან გამოვედით, გამოუშვი ბეჭები და 4 კაცი დავრჩები. და რომ მოვდიოდი, ბევრი არაღი ვიპოვე ქუჩაში. ავკრიფე, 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 რა შეიძლებაოდა, რომ თან ცოტა ღამე იყო და რომ გამოვედით ტრასაზე ბიჭები, გვერდზე დავაყენე მე ხა ავტომატები რომ დაგვინახავენ, შეიძლება რომ გაგვიჩეროს. გაგვიჩერა ავტობუსმა, ავედით იარაღებით. ღამის 2 საათი იყო ტელეფონი რეკავს ჩემ მობილური და მეუბნებია რომ იარაღები მოიტანეთ. ვა, ვიძახი. ვინ გირეკავთ? ნუ ხა საიდან დარეკავდნენ? თავდაც ფულში შროებიდან, ალბა ან სუსიდან, ან კუდიდან, არ ვიცი. არ თქვია სახელდაგვარი, უნდა მომბძანდეთ. მე ვთქარი მანქანა გაფუჭებული იყო, სვალედილით მოვალ და მოვიდან ყველა იარაღი, იმიტომ რომ ბიჭებსაც ეს თავისი იარაღები რაც მისცეს, მე ნომრები ყველაფერი ჩაწერილი მქონდა, სახელი, გვარი და ყველა რეზერვნიკებისგანაც ეს. ვისგან გამოვარდით ეს იარაღები? დილით მეთქე ხა დაღლილი ვიყავი უკვე.
Aro, mancana mandat gasocot, când care e tanul, gau, haide mancana ide, da, mă uitam, pe la peri, ceaula, că nezoblep și gau, din bicebi, micem gălzeb, nimeni mă tot gau, mortu, iar dacă e ceaula, că mancana și mi-e vezi. Da, ai toare, pe la peri, da, vacion, da, se ridi, da. Ai, raha, orieta, spați, lui Augustus, om, șeve, hai, მერე დაიწყო დაჭერა ვეტერანების ომის მონაწილე. რატომ? აი ამის მიზანი რა იყო? აი ამ კითხვაზე მე პასუხი ვერ მივიღე. 10 წელი გავიდა. 10 მილიონის ქონება. მიკროფონში, თორე არის მის თქვენი ხმა. აი რატო რატო გიჭირდა ნალის ეხა, ზემო მე დამიჭირეს. რამდენი ხანი იყავით დაჭერა? მე ცოტა ხანი ვიყავ, გადავიხადე ფული და გავუშვი. საპროცესო. რას გედავებოდნენ? არაფერი, მე უბრალოდ მე ვითქო ვიღაცამ რა ერთმა ის. სენაკში ვინც გადაარჩინა ქონება 10 მილიონი. Senakshi, vins gadaarchina umis dros 10 milionis koneba, es iqo Gaius Moseshvili da es iqo Lekweishvili, Maiori. Ai pirdapir mat sheedavnen samshoblos ghalats. Me shemizlia es gitkhrat realurat pirdapir utsreso dakavebuli khar samshoblos ghalatis pravdavit. Me var moçme imisa tu rogor gadaarchines am adamianema wertmpreni, rogor gadaarchines T-32 ეს არის ტანკი, როგორ გადაარჩინეს ქვემეხები და სხვა მსუბუქი შეიარაღება. Მათ ეხმარებოდნენ რიგითი ჯარისკაცები, იმიტომ ოფიცრები გარბოდნენ. Და ესაა სამარცხვინო. Და მე აქვე მინდა რომ თქვა, რაც შეეხება მოკლედ დაფასებაზე, ის ქალბატონი ცოცხალია და დაბორიალებს, იმიტომ მიცი ერთადერთი შვილი მოკვდა სულ უბრალოდ. მე მაქსა უბარი ქალბატონ ზიამელაძეზე. Убралот რა მინდა ეცი რომ თქვა ის სპეცназ რაზმელი შვილი ყავდა და თავდაცვის სამინისტრომ დაზღვევის ფულიც არ გადაუხადა და ეს ადამიანი იმას ითხოვს რომ ჩემი მაშვილი საფლავმა რა დააფასო თქვენ რა დააშავო როგორ გონიათ ეხლა თქვენ ესეთი სახელმწიფო რომელიც იდეაში მომსპარია სამშობლის ღალატის გულისთვის არ დაიჭერენ პატრიოტ ადამიანებს კი როგორ არ შეიძლება კი ბატონო ეხლა აქ ვზივართ ზუსტად ის თაობა უფროსი თაობა მის ვეტერანების რომლებმაც ზუსტად იმ 90-იანი წლების დასაწყისში ქარტეხილებში მოიტანა ქვეყანა შემდეგ ახალი თაობა რომელიც წამოვედით და ჩვენ ფსიქიკაში იყო ჩალექილი ის რომ ჩვენ წაგვართვეს ჩვენ დამარცხებულები ვართ და ჩვენ რაღაცა უნდა დავიბრუნოთ და ჩვენს მოგვიწია იმ მომას ისევ სამწუხაროდ რუსეთის იმპერიასთან და ისევ მარცხით დამთავრდა ეხლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა აი მე გავიზარდე საქართველოს ეროვნული გმირთან ერთად ან ბავშვობაში ერთად ვიზრდებოდი ალეკო ონიანი გვერდიცოფლელი ბიჭიო ასევე ჯარში მსახურობდი აი ახლა რომ ტატუნაშვილზე ცადა ქვეყანას აუბრობს მესამე ასეულში იყო მეორე ასეულში მე ვიყავი ასევე დვალიშვილის ერთი წუთი რა მაცად აი რა არის იცით ჩემ თვალწინ გაირბე აი იმ ასეულში მსახურობდი სადაც ზაზა დამენია იყო რა არის იცით ჩემ თვალწინ გაირბინა გმირების ისტორია აი ცოცხალმა გმირები ცოცხალი გმირები ახლა შედან აქ თუმცა ეს თქვენ ხართ უძეგლო გმირები ყველა ერთი რაღაცა მინდა თქვა იცით ძალიან მიჭირს საუბარი აი ეს ხალხი ნაციონალური მოძრაობა პირველ რიგში რატომ მინდა რომ თქვა გმირთა მოედანზე ცემა და დღემდე დაუშჯელი არიან ის ვინც ეს გააკეთა. ან პოლიტიკური ნება არ არსებობს, რა ისაჯონ ის ადამიანი. ერთი რაღაცა ვთქვა, ხო, ბოლო-ბოლო რა არის ეს პოლიტიკა, ხო? ყველა ფიქრობს მის სკამზე. როდესაც ომი არის, ან წითელ ხიძი არიან, ან სარფის საბაჟოზე არიან, ან დუბაიდან დუბაიში დარბიან, ხიდაშელი იყო თავდაცვის მინისტრი. ეხ პოლიტიკოსიო იტყვია. ქალი რომელიც პირდაპირ ამბობდა რომ ამ ხალხმა სისხლი ჩაღვარა აფხაზეთში ამბობდა რომ აფხაზეთს და სამაჩაბლოს თუ არ იქნება საქართველოს შემოგვანებაში რა მოხდაოდა მე ვარ ჩემშვილებსო მის მაგმარმა საერთოდ არ ვასწავლიო რომ თავი შეწირო სამშობლოს თქვენ ასეთი საქართველო და ამათ პოლიტიკოსებს ეძახით ამათ გამყიდველები ქვია ამათ მოღალატეები ქვია აი ამ ხალხს ქვია გმირები და აი ეს თაობა რომელიც ყველაზე გონა რომ დასუსტებული იყო და აი ჩემი თაობაზე რომ ამბობდნენ რომ იდეალებში ვერ გაიზარდა აჩვენა შინდისის გმირობა მათ და ძალიან ბევრი უსახელო გმირობაა კიდე მომხდარი რომ ქართველი ადამიანის გენეტიკაში ეს ყველაფერი ზის მე მეგობრები დამეღუპენ მისიაში ერთ-ერთი საუკეთესო ბიჭი იყო მეგობარი ჩემი ირაკლი კორძაია რომელიც ერაყის მისიაში მოკლეს ალბათ არ ვიცი რა საქართველომ დაკარგა მარტო ის კი არა ყველაზე ვამბობ ვეცილებით სხვის ინტერესებს პირდაპირ თქვა და ეს ჩვენი პოლიტიკოსები გვამადლიან რაღაცას რომ უვიზოდ დავდივართ სადმე ევროპაში ჩვენი ბიჭების სისხზე
politicas agent, creditele zgheburi. Ai kitkhva tu dagisvamt politikosebistvis, ro rato ar interesebis veteranat problem. Romel ukatsravat, romel politikos daus. Me Bidzina Ivanishvili 2012 წელს როდესაც ვნახე ლინტერში იყო შეხვედრა და არქივში ცდებს YouTube-ზე გადახვით. Მე მაშინ პირადად თხოვ იმას, რომ ეს საქმე მოეძებნა. ეს საქმე მოეძებნა, გამოეძიებია. გადაღრა. კი, აუ სამართალით შევახსენე, რა თქმა უნდა, თავი და დაგვიქნია, რა თქმა უნდა, გვითხრა კი. ეხლა მე რა უნდა ველაპარაკო უტიფარ გუგული მაღრაძეს. მე რა უნდა ველაპარაკო მდინარაძეს. მე რა უნდა ველაპარაკო აი არველაძეს, აი არველაძე იყო, მე მგონი გვარი არ მეშლება რომელმას თქვა თურმე ეს ბიჭები როდესაც გმირთა მოედანზე შიმშილობდნენ, თურმე აშარდავდნენ იქაობას და შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რო ეხლა რო შიმშილობდი? არა, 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 არა. მაშინ გიორგი არველაძეზე ელაპარაკე? პოლიტიკოსი იყო, ნაციონალისტი. ხო, გიორგი არველაძე. გიორგი არველაძე. ნუგზარციკლაური. არის არქივში, არც გადაახვიონ და ნახო. როდესაც შიო შიმშილობდა, ეს ის პერიოდი არის, როდესაც ნარკომანების და ბარიგების ტაშპანდური მიდიოდა. მას უბრალოდ ის პერიოდი არის. მე გავგმიშნე, რომ საზოგადოება არ დაინტერესდა მეთქი. მაშინ უბრალოდ მე არ ვიცოდი, ჩამოვედი, დავინახე და შიო ნახე და ჩავთა ეს ვიდეო ლაივი და ყველაფერი. აი ეს ვითომ და აი რუსების დაუძინებელი მტრები რო გამოდიან და ყვირიან და მაგარი ბიჭები არიან და ფორმები აცვიათ და სხვათა შორის მივლიან მერე და გმირთა მოედანზე და იმაზე შეამკობენ. კაციშვილი არ მოვიდა ამ ცოცხალი გმირის და რატო? სულ 600 ერთხელ ვოლსკი მოვიდა ერთ-ერთი პროტესტის დროს, ხო, როგორც მე მახსოვს. ისევ ეს მისი პიარისტვის მოვიდა და თუ მოვიდა და დასაზრუნა. პრობლემა რაში გვაქვს? პრობლემა გვაქვს ერთ რაღაცაში. დასაზრუნა თუ პრობლემა პოლიტიკოზე. პრობლემა. სახელმწიფო, რომელიც არზრუნავს საკუთარ შეერაღებულ ძალებზე, თავის დროზე ნაპოლეონმა თქვა, მას მოუწევს სხვა ქვეყნის შეერაღებული ძალების შენახვა. აი ამ ბიჭებს ვეტერანებს რო არ უფრთხილდებია, მომავალი მაგალითი არის ზრდება. მეუმარი არავინ არ იომებს ვიღაცის ბანკირებისთვის, იმ არაბის ქონებისთვის და გინდა ივანიშვილის იყოს, გინდა ხაზარაძის იყოს, გინდა ნებისმიერის. სამშობლო უნდა იყოს მცნება, რომელიც ნიველირებულია სრულად. და აი შეხედეთ ახლა ამ ბავშვებს. შეხედეთ ამ ბავშვებს. ეს არის ჯარიდან გამოგდებული ომის ვეტერანის შვილები. შეხედეთ ამ თვალხატულად ბავშვებს. 800 სარჩენდა ეს ადამიანი და ქართველი კაცი შესანდობარის გულისთვის გამოუშვეს საკუთარი ბრძანება კანონზე მაღლა დააყენეს. ხშირად მეკითხებია შეერაღებული ძალები და რატო წამოდიო? უკაცრავად, მაგრამ ჩვენი შეერაღებული ძალები ბაჩანა ახალაი, მანამდე ბევრი არასწორი მოხდა, ბაჩანა ახალაიას დროიდან მოყოლებული დღემდე დეგრადირებას განიცდის. დაგვრჩა ავიაციის გარეშე, დაგვრჩა ფლოტის გარეშე, ეხლა ქვეითების გარეშეც დაგრჩება და საპარადე ჯარიც აღარ გვეყოლება შეერაღებულ ძალებში და ჩვენი გმირი პილოტები კონგოში ბრძვია. გასაგებია, მოდი სხვასაც მივწერ. აი თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, ყველამ რომ მოყვეთ და ქალბატონებიც მინდა რომ ჩართ, რატო გამოგიშვეს შეერაღებულ ძალებთან? დიდი პატივია ჩემთვის. ეს თქვენი შვილები არიან? ესენი ჩემი გოგონები არიან. ცოტა ბრაზება უბრალოდ არ არის ისეთი შესაბამისი და უბრალოდ ნაბახუზების გულიზე გამომიშვის და ვარ ნაყოფი დიდი გამოცდილება მაქვს 97-ში რომ ჩავიცვი ფორმა იმის მერე ფორმა მასვია და აი სამართალი ამ ქვეყანაში ძვირფას თქვენ დედა ვარ დედა დიახ სამართალი არ არსებობს მით უმეტეს თავდაცვაში არ არსებობს არანაირი დაფასება არ აქვს ჯარისკაცს თუ ხარ თუ დაიღუპე გმირი ხარ ერთჯერადი რომ რაღაცას მოგიტანე ეგარი თუ ცოცხალი ხარ არანაირი დაფასება არაფერს არ წარმოადგენ ერთი შეცდომით ამდენი მედლები ა ვერ დაითვლება ამდენი სიგელები ეს ბავშვები 20 წელი ჯარისკაცი არ 20 წელი 98 წლიდან ჯარში რო იყო იმის მერე ფორმა არ გაუჩნდა. ანუ თქვენი ასე თქვა დანაშაული იყო ის რო იყავით ნაბახუსები. ეს პირდაპირ გითხეს რა გიშვებთ იმით რომ ნაბახუსები ხარ? პირდაპირ არც გაფრთხილება არაფერი. ასეთი ბრძანება 2016 წლის, მაგრამ 2017 წელს არის ის კორექცია შეტანილი. იმას არა 2016 წლის ბრძანებით 54 მუხლის გამოუშვეს პირდაპირ. არანაირი გაფრთხილება, არანაირი დაქვითო, არანაირი შეზღუდვა, არანაირი პირდაპირ გაშვება. ამათი სააკაშვილზე ამობდნენ. სააკაშვილის ლოზუნგი იყო ყველანი ციხეშიო და ესენი ყველანი ჯანდაბაშიო რა. ამათი ლოზუნგი ეგ არის. ზუსტად. ზეთ გამოჭილი, მაგრამ ჯანდაბაში მე მგონი ეგენი წავლენ მალე და ესენი ისევ ჯარისკაცები დარჩებიან. მეუბრები და ჯარისკაცები იქნებიან. არც ამ ბავშვებს გინდათ რამის თქმა?
იტყვით რამე ეს? დომნიდა რომ დააფასონ ჩემი მამიკოს შრომა. 20 წლიანი წვალება. ღამეები თენება, ღამის თენება. როდესაც ჩვენთან უნდა ყოფილიყო, სამსახურში იყო. ჩვენს გამოშრომობდა რა თქმა უნდა და სამშობლოსთვის, ხო? და სამშობლოსთვის რა თქმა უნდა და მე მინდა რომ დააფასონ ეს. რა თქმა უნდა მთავრობა. ეს მედლები რას ნიშნავს? მხოლოდ და მხოლოდ ფორმალობა. მე მინდა რომ ანუ დააფასონ რა მამაჩემი შრომა, ისე როგორც საჭიროა. და არა მხოლოდ ამ მედლებს. აი, რამდენი წლის ხარ სკოლაში დადიხარ, ხო? მე 10 კლასში. მე 10 კლასში. აი, მამა რომ გამოუშვე სამსახურიდან იმის გამო რომ ის იყო ნაბახუსები, მე ვფიქრობ ეს აბსურდული, არ ვიცი, ბრალდება თუ რა შეიძლება დავარქვა. შენ შენი ქვეყანა გიყვარს, რაღაც კითხვის ნიშნები არ გაგიჩნდა ამ სახელმწიფოს მიმართ? ანუ მე მხოლოდ ის კითხვა მქონდა რომ რატო რის გულიზე? მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჭიქის დალევის გულიზე? ისიც მოიგონა ძაფული ბიჭები. დიახ. მოგონების ისიც მოსაგონარი ფორმიანი ბიჭების რომლებიც დაიხოცნენ ასე ვთქვათ რა. ხო და ამის გამო გამოშვება ჩემთვის რა ვიცი ყოველად მიუღებელია. უსამართლობაა ეს. და არც აფასებენ მის შრომას. 20 წლიან ასე ვთქვა ჯარს სამშობლოს მსახურეობა, ხო? გასაგებია. ვიქტორ ჭელიძე, ვიქტორ ჭელიძე. ჩვენ კი ბატონო, ჩვენ სახელმწიფოში კარგად ითვლიან ხოლმე რა, ძალიან კარგად. ვინც პენსიაში უნდა გაუშვან, ის ერთი თვით ადრე გაყავთ და გააგდებენ ხოლმე. იმიტომ რომ პენსია არ მიცემ. აი, 20 წლიანი ბრალი ქონდა წარდგენილი. ხო და კი ბატონო, გეთანხმებით. ეს ერთი და ორი შემთხვევა კი არა, ასობით. მთელი ოფიცრობა საერთოდ არავინ არ დატოვებს. გენერალიტეტი, კარგები ვინც იყვნენ თორე, ვინც უარგისებია დღესაც მუშაობ. 4 შვილი და 8 შვილი შვილი ხავს. ნუ შვილი მერვეს. ბიჭო, არანაირ დაფასება არ არის, ხო? ეხლა ეს გამოუშვეს ერთი ჭიქის იმის გულის, ხო? თქვენ გაიხალხო, კაცი რომელიც სვავს და кай ხასიათია, თუ არაფერს არ აშავს, თუნდაც ძალიოს კიდევაც ნაომარ გადაწალებებს, ეგ როგორ უნდა დაუშვა? მინიმუმ მაქსიმუმ შეიძლება რაღაც გააფრთხილო, ხო? და სამწუხაროდ. ხო, გააფრთხილო. როგორც გააფრთხილება, მეტი ხო არაფერი ახლა თან ახლა. ბუდბახტი მოშალა საბედურია, სხვა ფორმა არის დაჟის. ესეთი რამე არ შეიძლება ახლა მე ახლა უსვამ. მე არ უნდა დაგეგობა. ამ პირად უბედურებებს, ტრაგედიებს და იმ რეალობას რაც აქ ჩემო თანამებრძოლებმა თქვეს, იმით რომ ჩვენ ყველა ერთი პერიოდის მებრძოლები ვართ. პრობლემა მინდა მთლიანობაში თქვა ის, რომ აქ ბევრი კითხვა დაისვა 93-12 წლების ვეტერანები, ახალი ვეტერანები. მე მგონი აქაც დიფერენციაცია ხდება მაპატი და წინაპლანზეა წამოწეული. ხო, მე ჩვენება მე. ხო, ეს 2003 წლის ჩადებული მუხტია და იდეოლოგია, რომ ახალ საქართველოს აშენებდნენ და თურმე იქ ძველი საქართველოს დაიქაურია ადამიანები, აღარა ვართ ადამიანები. ეს იმის ამის ბრალი არის. ქვეყნის გროვა ყოფილა ოსეთის და აფხაზეთის. ხო, არაფერი არ ყოფილა. მიკროფონი თორე არის. არაფერი არ ყოფილა აფხაზეთი, არაფერი არ ყოფილა ოსეთი და ომი მხოლოდ მხოლოდ რუსებთან 2008-ში წამოიწეს. ხო, ხო, მანამდე არ ყოფილა. ამ დროს ეს პრობლემა არის ერთი საქმე. მე რაზეა საუბარი და რა მინდა ვთქვა? რასაკვირველია, ვეტერანთა დეპარტამენტი წარსებობს, სხვა ვეტერანთა დეპარტამენტია ერთმანეთს. არასამთავრობოები ვეხმარებით ერთმანეთს, მაგრამ ერთი არის ცენტრო სახელმწიფო, ასე ვთქვა. დიახ. მაგრამ აუცილებელია ადამიანი გარდაიცვალოს, აუცილებელია რაღაც უბედურება დაემართოს, რომ ყველამ ერთად ხმა ამოვიღოთ და პრობლემებზე ვილაპარაკოთ. ერთ რამეს ვიტყვი. 2005-ში დავტოვე შეერაღებული ძალები საზღვაო ძალების სარდლის პირველი მოადგილის თანამდებობიდან. საკუთარი ნებით. დავტოვე საქართველო და იმის გამო, რომ სიმართლე ვთქვი და ეს სიმართლე აგერ თანამებრძოლია ამ კაცმა სწორი ჩამოაყალიბა. მე არ ვიცნობ სახელი და გვარი. ბატონო მალხაზე. აი ეს სიმართლე რეალური მდგომარეობაა ჩვენი ქვეყნის ამ დამოუკიდებლობის პერიოდში. აი ეს სიმართლე 2006-ში მე ბელგიაში განვაცხადე და იმის გამო, რომ
მე სიმართლე გარეთ გავიტანე 20 წელი მომისაჯეს. ჩამოვიყვანეს. Ты დაგიბდი ხო, ну ეს ცნობილი. ვერ დამიჭირეს. ექსტრადირება მოხდა. ექსტრადირება ვერ მოხდა. 2015 წელს მომიპარეს ბელგიიდან. ჩამომიყვანეს 2 წელი. ვდაობდი იმ 20 წლიან პატიმრობას. გავიმართლე თავი, ყველა წარდგენილი ბრალით და გამანთავისუფლეს. ჩემს და არაკანონიერად დამჯდელ პროკურორზე მე არასდროს არ მეტყვია, რომ იმის გამო რომ მე დავისაჯე სარდალი დაისაჯა ამ სხვა პირობები და დასაჯა ამ პროკურორმა. არასდროს მე არ მომიღია. აღმოვაჩინე საქმეში 46 საიდუმლო დოკუმენტი გრიფით. მივწერე გომელაურს ციხიდან, რომ საქმეში, რომელსაც გრიფი არადევს, არის საიდუმლო დოკუმენტები, რომელიც ეხება ცხინვალის რეგიონს, კოდორის ხეობას და საზღვაო ძალებს. Da, ეს დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი არის 2007 წელს. Прокурорის რომელიც არანაირად შემხებლობაში არ არის ჩვენს ვითომ დანაშაულთან. რას გავს ეს, ხო? Ანუ მიზანი მართლაც მოხდა ამის თქმა. Ის საქმესთან შემხებლობაში არ არის დოკუმენტი და საქმეში დევს, რომელსაც გრიფი ადევს, უпросторет არადევს და დოკუმენტები გრიფირებულია. Რა უნდა საქმეში? ხო? ამის შესახებ, როცა მივწერე სუსის გამზღანელობას ბატონ გომელაურს. ციხიდან. ციხიდან. იმიტომ რომ როცა ციხეში მომიტანეს საქმეს საწამებო. ახალი დანაშაული უნდა ჩამედინა, ხომ? ციხის დირექტორს უთხარი, წაიღე ბიბლიოთეკაშიო. მე უთხარი, ხო არ გაგიჟდით კაცო. მივწერე გომელაურმა. მომწერა პასუხი, რომ დღესაც ეს დოკუმენტები საიდუმლოა, არ არსებობს მათი განსაიდუმლოება. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეს პროკურორზე ვერ აღზრავ, იმიტომ რომ ხანდაზმულია დანაშაულიო. ესე იგი, გასაგებია, კვალიფიკაცია მისცეს 320 მუხლის, რომლის ხანდაზმულობის ვადა არის 5 წელი, თუმცა მორალური უფლება აქვს პროკურორს, რომელმაც საიდუმლო ინფორმაცია გასცა გაახმაურა 2007 წელს. დღესაც თავდაცვის სამინისტროს ზედამხედველი პროკურორი იყოს, ან გენერალურ ინსპექციაში დაწინაურებულია დღეს. ამაზე არაერთი განცხადება დავწერე. სესიაშვილს თავდაცვის მინისტრებს კომპეტენტურ ორგანოებს აღიარება მაქვს სუსიდან, რომ კი დანაშაული ჩადენილია და პროკურატურა არ რეაგირებს. ან სამართალი არ არსებობს ამ ქვეყანაში ამის თქმით. საკუთრივია, სამართალი არის შერჩევითი, ხოლოდ ან ხოლოდ გამოყენებისთვის და იმ მიზნის შესასრულებლად, რა მიზანსაც ემსახურება არა მარტო ეს თავრობა, არამედ მოყოლებული ძალიან დიდი ხნიდან ამ ქვეყანაში. და ეს სწორედ იყო აღნიშნული 92 წლის მერე. მინისტრები, ძალოვანი მინისტრები ასე და ასე ინიშნებოდნენ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები. მუხთარლი ჟურნალისტი აზერბაიჯანელი მოიპარეს საქართველოს. კონტაზვერის უპროცი შეიცვალა. კონტაზვერის უპროცი შეცვალეს. ერთი ამბავი. ანტორპენის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ აკრძალულიყო ჩემი ექსტრადირება საქართველოში. 30 იანვარს, 1 თებერვალს მე აღმოჩნდი გზანის ციხეში. კითხოს სვავ სასამართლოზეც, დღესაც, სხვაგანაც, როგორ პასუხი არ არის? ვის დასჭას ითხოვთ? ეს მიპასუხეთ და მე ვითხოვ გამოძიებას და დასჯას პროკურორის, რომელმაც უკანონოდ დასაჯა ადამიანები, გაასაიდუმლოა საიდუმლო დოკუმენტები, საჯარო გახადა და მას არ აქვს მორალური უფლება სწორად შეაფასონ, სწორი კვალიფიკაცია მისცენ შოთაძე გადაყვა აი იმას, რომ ძაღლი-ძაღლის ტყავს არხევს უწყებაში. ეხლაც არ გაქვთ იმედი, აი შეიცვალა ახალი პრემიერი მოვა. ეხლა გეტყვით ერთ რამეს. თავდაცვის მინისტრი თავარი პროკურორი გვეყოლება. აქ ითქვა რამოდენიმე პრობლემა, რომელიც თავდაცვას გააჩნია. თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ გეტყვით, რომ არ არსებობს. თავდაცვის გეგმა, რომელსაც ამტკიცებს მთავარსარდალი, უშიშროების საბჭო ადგენს და გენშტაბის წარდგინები და რაღაცებს ფიქრობენ. ეს ფარატინა ქაღალდია. შეერაღებულ ძალებში ითქვა, არ არსებობს ავიაცია და არ არსებობს საზღვაო ძალები. როგორ შეიძლება საკუთარ შეერაღებულ ძალებს კონსტიტუციური უფლება წაართვა და თავდაცვის შესახებ კანონში მეცხრე პრიმა მუხლი შეიტანო და საზღვაო ძალები გააუქმო? ესე იგი, რას აკეთებთ თქვენ? რომ შეერაღებულ ძალებს სუვერენულ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლებას უზღუდავთ. ზღვაზე. აი ეს არის პრობლემა. ზღვაც სუვერენული ტერიტორიაა საქართველოს. მესმის ქვალებში ლელა ჩიქოვანი უკაცრავად რა ეს მაშინ იყო უშიშროების ადმინისტრაციის უფროსი. ეს არის მინისტრის მოადგილე. ეს არის ქალბატონი, რომელიც არის იზორიას პირველი მოადგილე და რომელიც დანაშაულებრივად პოლკოვნიკიდან გახდა გენერალ-მაიორი და რომლის შვილიც მუშაობს სახელმწიფო უშიშროების სამსახურში. ეს არის სიცხვილი. ხო.
გასაგებია. აი ეს არის მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემა. თუმცა ეს არის ფართო პრობლემა და ეხლა ეს ფართო პრობლემა არ არის. ეს არის რა რითი დავიწყე უბრალოდ? მე ამას პერმანენტულად საუბრობდი. აუცილებელია პროკურატურაში მივიდე, დანაშაული ჩავიდინო, დავლეწო ვიღაცა და ამის მერე მე დიდი ტრაგედია მომივიდეს, მოუკვდე ან ოჯახი და დამენგრეს, მანქანა დაატაკონ და მერე დაიწყო სახელმწიფო უწყებებმა გვერდში დგომა. აი სწორედ მაკითხვის დასმამდე. ახლა კაცი გამომდივარ, ყვირი ვარ, ლაპარაკობ წერ. თავდაცვისა უშრობის კომიტეტში, იქ სოციალურ ქსელში, თავ დეპარტამენტში, ყველამ კარგად იცის ჩემი პრობლემა. აი ეს არის მეხუთე რამე და ყვა. მესმის, ხო და ეგ კითხვა მინდა დავსვა. საზოგადოება რატო არ არის სოლიდარული თქვენს მართა მერე მინდა რომ თქვენი ისტორია მომეყვეთ. აი ეს ხრა თუ არ არის. არის? როგორ არ არის? არა, ფართო საზოგადოება, აი ჩვენ როდესაც ხედავთ აქციებს. ფართო არის, ესე არის ხალხი ვინც არ არის. მოსახლეობა უბრალოდ ორი. თქვენ თუ მინისტრებს გულისხმობთ ისინი? არა, არა, მე გულისხმობ, აი როდესაც თქვენ აქციებს მართავთ, ხო ეს არ არის ფართო მასშტაბიანი. ევროვიზია აგერ უთხრეს ავღანეთში დაინვალიდებულ მეომარს დავით მახარეიშვილს. დაურეკა ჟურნალისტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა და ეუბნება: შენი პრობლემისთვის არ გვცალია ევროვიზია გვაქვს გასაშუქებელი პრობლემა საზოგადოებრივი აზრის. დავით იბერია აშუქებს ხალხის პრობლემას ასე ვერდი რა მინდა გითხრათ რა ჩვენ დღესაც საომარ მდგომარეობაში ვართ რა ესე როგორი საომარია ალბათ კომედიური თეატრის განსახედველია თუ საომარი ვართ და ომში თუ ვართ არ უნდა ვიომოთ? ლოგიკით უნდა ვიომოთ. ლოგიკით. ლოგიკით და ყველაფრით უნდა ვიომოთ, რითაც შევძლებთ. არა, გვაქვს საომარი. ხო და მისმინე, მაგრამ ჩვენი მთავრობა მე გეუბნებით, ჩვენ უნიკალური ქვეყანა ვართ. ჩვენ წინააღმდეგ იბრძვის როგორც მთავრობა, ისე მტერი მოწინააღმდეგე. თორე თუ ფული, ხო, თუ ფულის ხარჯვა არ უნდა და არ შეუძლია და მარტო ხელფასებზია განსაზღვრული. ყველაზე იაფი ომი აწარმოონ. პარტიზანული ომი. არ შეუძლია? თავის დროზე იყო პარტიზანული ომი. მე თავის დროზე კი არა უნდა გამოეცხადებიათ. მე სხვათაშორის კოდორის ხეობას ვიცავდი. მე რო დავიცავი ერთი ტყვიის გარეშე აიღეს და დაუთვეს რუსებს 2008-ში. დიახ. 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მინდა ერთი საყურადღებო ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას. თავდაცვის სამინისტროში 2008 წლის მონაწილეების მიმართ, განსაკუთრებით რეზერვისტების მიმართ, გამოცემულია რამოდენიმე ათას პირზე ლაპარაკი, გამოცემული არის აქტები ბრძანებების სახით დავით კეზერაშვილის ხელმოწერით, სადაც ეს რამოდენიმე ღვაწლმოსილი ადამიანი, რომლებიც წავიდნენ საბრძოლულად კონფლიქტის რეგიონში, აღიარებული არიან თვითდათხოვნით დათხოვნილები შეიარაღებული ძალებიდან, რაც ნიშნავს ფაქტიურად დეზერტირობას, რაც არის სასამართლოს ქვემდებარე დანაშაული და ფაქტიურად მათ მინისტრის ჩართვით ეს დანაშაული დაფარეს. მე ერთ-ერთი პირი, რომელიც ცნობილი არის ჩვენი ბიჭებისათვის, მალხაზ ფირაურმა ჩემი შეგონებით დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ორი ეტაპი, ანუ პირველი ინსტანცია და მეორე მოვიგეთ, ეხლა უზენაეს სასამართლოშია და ალბათ დამთავრდება ეს თავდაცვის სამინისტროს მარცხით და ბრძანებას შევცვლით ჩვენ. მაგრამ მე გული მწყდება იმ ბიჭების მიმართ, რომელთაც გონიათ, რომ მათ ისტორიაში არის ფაქტი დაფიქსირებული 2008 წლის აგვისტოს მონენებში საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის და ფაქტიურად არც იციან, რომ მათზე არის დეზერტირობის დამოფიქსირება. ანუ და ეს რობის ამოქმედება მათ წინააღმდეგ არ იციან, ხო? როცა დაჭირდებათ, მაშინ გამოიყენებენ. ეს გაკეთდა მაგასაც ვიტყვი, იმ ქვენა გრძნობით, რომ 22 ლარის დანიშნვის მოთხოვნის საბრძოლო არ ხონოდა დამბიჭებს. აი ამ რომ გაეჩერებია. ან დეზერტის არ ხო დანაშაულია საერთოდ. ვეტერანის სტატუსს მიცემ და ვეტერანის სტატუსი. რამდენი ვეტერანია საერთოდ? აი ოფიციალურად ტერიტორიული მთლიანობისათვის. ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის ინფორმაციით 74,000-ია რა. და ანუ 74,000-ვე იღებს. 14,000 კი არ მომუდა, ანუ 74 აქ არის გათანაბრებულები, მარჩენა დაკარგულები. არა, აი 22 ლარს რამდენი იღებს მეთქი? 22%, 20%.
Uveteras, mughalate obriva, zurkši dana čarka, halhora, ta generalul uriștabi zubrosi, kuhaus, kaci, romesa, zmișa sa, kašul izdros, nas deputate bi, mice, suhopne, nagar, kožer, tabahmen, las mimartuleva, orijatas, vatli zomizdros, memc, huenia, pirata, huenia, sakatuloži, mojicebneva, kargi tabdacu si ministri, caja mataobaši, ta kargi genštabi zubrosi, da, ara izeti, ajak medlebi romijeci, NATO medlebi, sadari, NATO same kaušire ocentri, sadari, Ameriki selči, veu, ne bi dao, ekit hebi, rez, kaci, verla parakos, rato verla parakos, zik, kabili, piris aparati aruarga. Arčins, nebismier, ma tkvenma, pasuhism gebelova, sadet, saberzneti, NATO stavri kvekana da, otkhi jadis katsi kvas, afganur misiaši, aranairi NATO stavri kvekana ara varta, 850 katsi gvidga, zigega, tkveni pasuhi, tkveni khorci, iapia. Imas aravinambo, simartle vkat, ramdeni kartveli jadis katsi ja ukve amisiebši, 50-tamde jadis katsi dagubulia, 500-ze meti, amputirebulia, zogs kheli, zogi dainvalidebulia da vit chamodian, vigatsa elchebi da, vigatsa tsarmomadgenlebi, saelchvi da chkuas gvasavlian ragatsa liberalizatsia ეს და რაღაცა იდიოტიზმზე. აი ამ ბიჭების ხარჯზე ხდება იაფის საზარბაზნე ხორცათაა გამხდარი და გამოყენებული და ვაჭრობა. ჩვენ ჯარისკაცების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და იმ ევროპამ კეთილი ინებოს და პატივისცემით მოიქცეს საქართველოს ხალხი. ბატონო, რაღაც თქვა, უნდა და ბატონიშოს მერე თქვენ და მერე მინდა რომ თქვენი ამბავი მომიყვეთ, რატო გაგიშვეს. ეს ლაპარაკი 22 ლარიო ისიც 20%-ს მიეცემო, ყველას არ მიეცემო. ეს არის ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივი ცნობილი ბრძანებულება 2012 წლის. ან როცა ის გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ან ბოლო პერიოდში უკვე. ამის შემდეგ მოვიდა საოცნებო მთავრობა თავის პარლამენტით, პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა ბატონი ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სხვათა შორის ეს საერთოდ მარტო საქართველოს შეიძლება იყოს. კაცი ომში, აი ისრაელის ქნესეთში მაგალითად, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი არა, საერთოდ პარლამენტარი უნდა იყოს ნაომარი. მე ესე ვიცი. თავდაცვისა და უშევის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი არათუ ნაომარი, მე მგონი ჯარშიც არ არის ნაომარი. ეს არის სირცხვილი. ჩვენი შეხო პარადოქსების ქვეყანაა. ჩვენი სირცხვილია, ქართული ხალხის სირცხვილია, რომ ასეთი საოცრებები ხდება პარლამენტში. იმათმა ისინი პირდაპირ გეუბნებოდნენ, ხო, ნაცები, რომ თქვენი მტრები ვართო რა და ეგეთი 22 ლარი დისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ესენი ხო გეუბნებოდნენ, ჩვენი მეგობრები არიან ეს ოცნება. რატო 6 წელიწადი არ გაოქმეს? 6 წელი გეუბნებიან, გპირდებოდნენ, რომ გააუქმნენ ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრი ბრძანებულებას. არ გაოქმეს. პასუხი რა, რატო არ ვაუქმებთ? აი, უნამუსოები არიან. როგორ არ მიგითხავს გასო, უნამუსოები მუშაობთ. მუშაობთ. მე მინდა ერთი თქვა რა. ერთი მინდა დავამიკროფონში მიმართო აი ამ უსინდისო პარლამენტარებს, უსინდისო მთავრობის წევრებს. ამ სრულიად სამარცხინო ისტებლიშმენტს, ძალის ზემოთ ელიტარს, რომლებიც მოდიან 27 სექტემბერს, ყოველ 27 სექტემბერს მოდიან და ნიანგის ცრემლებით ტირიან, გვირგვინს მოიტანენ და დადებენ უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გმირთა მოედანზე. წელს 27 სექტემბერს ჩვენ ვეტერანებმა გადავწყვიტეთ რა, და ეს რო იცოდეთ. არ იქნება მიღებული კანონი, ვეტერანების საერთო კანონი, რომელიც დაგვირდით ჩვენი შიმშილობის შემდეგ 27 სექტემბერს, და თქვენი ფეხი არ ექნება გმირთა მოედანზე. არც გვირგვინებსაც ვერ მოიდათ. იმიტომ რომ თქვენ ხართ სამარცხინო ხალხი. თქვენ მოდიხართ ჩვენი დაღუპული ბიჭების მემორიალზე და 6 წელიწადია. მე ნაცებზე აღვლა ისინი საერთოდ იმაზე ლაპარაკი აღარ მინდა წავიდნენ. თქვენ ხო 6 წელი ხართ უკვე აქ და აგაიკეთებიათ ვეტერანებისთვის. გარდა იმისა, რომ ამერიკელების დაჟინებული მოთხოვნით დაღუპულ ბიჭებს 1000 ლარიანი პენსიები დაუნიშნეთ. ამერიკელების მოთხოვნით ესეც. და ჩვენ ცოცხლები, ცოცხლებზე ვერ გადახვედით. და 22 ლარზე დაგტოვეთ. აი ესეთი უნამუსო ხალხი რა ხართ? 27 სექტემბერს თქვენი ფეხი არ იქნება გმირთა მოედანზე. სანამ არ მიიღებთ კანონს, ვეტერანების საერთო კანონს.
ისე პატარათი დამატება მინდოდა აი 2008-დან დაკავშირებით ამ ბიჭებთან დაკავშირებით. ი დარწმუნებული ვარ, აი დარწმუნებული ვარ ამერიკელების რო არეშინოდეთ, ამებსაც დაიჭერდნენ როგორც ჩვენ გავუკეთეს. და აგა და 100% ანი დარწმუნებული ვარ, მაგრამ თქვენ ისეთ ამბებს ყვებით რომ გამორიცხული არაფერი არ არის, ერთი წამით. ზვაში ჩააგდეთ. ერთი წამით, კი ბატონო. იმიტომ რომ კოდორე რატო დაკარგეთ. თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, რატო გაგიშვეს შეარაღებული ძალები? 2011-დან მიმსახურე სამხედროს ნაწილში მეორე საერთებიო ბრიგადაში. 2015-ში გამანთავისუფლეს, ამიყვანა სამხედრო პოლიცია. მოტივი რა იყო? მოტივი 55 მუხლი. ანუ ეს რას იფალცი? მოწევა რა, პლანის. პლანი მოწევა, ხო. პლანის მოწევა. რომელმაც გუთაისმა ვერ დამი. და მე რამდენიმე წლის მერე ლეგალიზაციაზე მთელი მიტინგები მოწევა. არა, არა, გუთაისმა შეიძლება არის რაღაცა და გადააგზავნეს თბილისში და სანამ პასუხი ჩამოვიდოდა, მე ჩაურევდი სახურობდი რა, გავაგზელე რა, შეერაგულ ძალებში. სამსახურიდან რომ ჩამოვიდა, პასუხი ჩამოვიდა დადებითი. არ მოვაწერე ხელს და გადავწყდე წავედი ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. და გადავიმოწმე რა თავი და სულთავა რა არანაირი რამე არ დამიწ და ამის ჩვენებით მაინც გამომიშვეს რა სამსახურიდან რომ ესე იგი რადგან პირველი ის რა გვია ანუ ექსპერტის ბიუროს არებდნენ სამხარაულის ბიუროს რადგან პირველი ესე იგი ჩანდა თუ რაღაც არ ჩანდა და იმის თავობას გამომიშვე მე ლევან სამხარაულის საბუთი რომ მოვიდანე და ჩაოლებლად სასამართლო მოვიგე რასაც ვიყო ოფიციალურად რომ მოვიგე სასამართლო სასამართლოს საბუთი მაგ რა ჩაოლებლად რომ შეეწყდეს პაიკიძეზე რა 55 მუხლი მე ამ სასა მართლოს მე მოვითხოვე აღდგენა რა ჩაულებრივად რომ მივიტანე თავდაცვის გავაგზავნე და უთხარი ის თაობაზე თქვენ მე მეტავებოდი მე ვარ მართალი აა გამომიტანე სასამართლო არავითარ შემთხვევაში არ ამაღდგენენ და გადის რა წლები რასაც 2015-დან გამოსულა და თქვენი ოჯახი შემოსავლე ეს იყო ან თქვენი შემოსავალი და პენსიონერი მომა პენსიონერი მომ და მე ვიყავი ყველაფერი საახლე შვილები ორი შვილი ვქონდა ბანკი და ყველაფერი რა რასაც ყველა რას ჭირს რა დღემდე ცხოვრებაში ბანკი ჭირს და ბანკი თუ არა და მე სახლიდან გამოვდება გაყიდო და რა ყველაფერი ხდება და მე 2018-ში კარგი რა არ ამაღდგენენ არ ამაღდგენენ მაგრამ სანამ გამომი შევდნენ 2015-ში სამთვის უკან საავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა და ახლა ვეკითხები რა მაგ გამომივიდათ რა საავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა ავარია მომივიდა და ჩაულებლად არავის არაფერი არ უთქვია სამსახურში არც საყვედური გამოუცხადებიან ჩემთვის რომ ან დაუშვათ თქვენ კაპრელ ბაიგიძე და არ გვიდ ეს საქმე და თქვენ დაჯარიმებული ხართ დაუშვათ ან საყვედური გეკუთნის ან რამე არაფერი ჩაულებლად გაგრას გამომაგდნენ ჯარ და 2018-ში მეუბნებიან 94,332 ლარი გაგ იქ თეთრი გაგ გვალიო საიდან თუ დანაშაული მქონდა სიგალი გამ სახელმწიფოს ხო თუ დაუშვათ მე დამნაშავებიყავი სიტყვაზე ყველა სამხედრო პირი ვარ ხო დამნაშავე თუ ადამიანია ელემენტარულად საყვედურს აძლევ ხო პიროვნებას საყვედურს თან თანხას არ გადაიხდით და დაგიჭერა კომპენსაცია და კომპენსაცია რა არის აღარ უნდა გავყიდო საგარდა უნდა მიუტანო მაშინ ყველაფერი იქით თუ რა უკნა არ ვიცი ანუ მე ვიცნობ მის საქმეს და სამხედრო ომბუდსმენი თამარ გაბრიანი აი აქედან ვიტყვი არა აი მე გეტყვი თამწუთას მე მემყავდა მიყვანილი და დაწენილი აქ მას ანუ რა ხდება ეს არის კომიკური შემთხვევა როდესაც იგზნო თავდაცვის სამინისტრომ მას მოუწევს კომპენსაციის გადახდა იმიტომ რომ უსამართლოდ გააგდო კაცი მან გამოიგონა მოჭრიკა მოტივი 3 წლის წინანდელი და მოერია მოქალაქეს იმიტომ რომ თვითონ სამინისტროა და ამის რესურსია აქ და დაატოვებია ის თანხა რაც უნდა მიეცა მისთვის კომპენსაციაში. აი ეს არის ბატონი ლევანი ზორია და სამხედრო ომბუდსმენი, რომელსაც აქვს ტრიბუნა სახალხო დამცველის არასდროს არ გამოყენებულა არც ერთი ვეტერანის და არც ერთი სამხედრო ზუფლების დასაცავად. აი ანალოგიური შემთხვევა არის ყოველი სიტუაცია დაამთავროს და მერეცხენ ბატონო. ეს რას მაინტერესებს ისი ერთი რომ კარგი ეს სასამართლო მოვიგე ხო ოფიციალურად. ესე იგი სასამართლოს ზალა აქვს ო საბუთი მაგის. ნუ წესით უნდა კონდეს ყოველ შემთხვევაში. ხო, წესით უნდა კონდეს, და არის, უნდა იყოს რა თავარია და რო ვეკითხები რომ რატომ არ მნიშნავთ რა? თქვენ ის გულს გასახობენ. პრეცედენტი არ არსებობს. ეს ვერ გევიგე, აი პრეცედენტი. ვისი პრეცედენტი რომ აღადგინოს სამსახურში? სასამართლოს გადაწყვეტილება რომ აღასრულნა, ეს არ შეიძლება. პრეცედენტი, იგი ერთ-ერთი ჯარისკაცობა. აი ეს ვინ გითხრათ კონკრეტულად? ყო ვისაც ამ დროს შეგდო სასამართლო კინად შეეკითხო, თვითონ პირადად რო შეეკითხო პიროვნებას. ხო, მაგრამ სასამართლომ ხო აღადგინა სამსახურში? აღადგინა, მაგრამ სასამართლოს მე მიდის დღესაც, რასაც ქვია, იმაში მაგ სააპელაციო სასამართლოში მაგ გაგზავნილი საბუთი რა, სულ წე ვაგებ რა.
მივდიორ დევიზები რა ეს სამართლებრივი ყველა თენკალა ხო მე არ მეგონა თუ კიდე რამე გამიკვირდებოდა მაგრამ ამანაც გამოკვირდა ბატონო თქვენ გინდათ რაღაც თქვენ შეიძლება დასვით შეკითხვა რატომ ამერისკენ თუ შეიძლება დიახ თქვენ დასვით შეკითხვა რატო აკეთებს ამას ლევანდელი მთავრობა იმიტომ აკეთებს რომ გრძელდება ქართველი ხალხის დაუძინებელი მტრის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ეგვიცი წელი. ვიცი რა არის, ხო გააგდო მანაც ხალხი თავდაცვის სამინისტრო და როცა მობრძანდა პრეზიდენტად. რა აგენმა არ გაუშვეს, ახალი წელი მინისტრმა იზორიამ 2500 კაც არ მოგვილოცა ახალი წელი სამსახურიდან გაგდებით, მათ შორის მეც ვარ ორი სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი. ჩემი ციგნებით შეერღებ უძალებში დღესაც აი ამ წუთშიც მიდის მეცადინეობა მესამე სამხედრო სახელმძღვანელო გამზადებული მქონდა გამოსაცემად როდესაც მირაკავს უფროსი მივლინებაში მყოფს და მეუბნება რომ თქვენ განთავისუფლებული ხარ სამსახურიდან ორი დღის უკან ყოფი ხარ და ეხლა გაგაგებიო რატო ხარ განთავისუფლებულიო მიზეზი არის რა ქვია სტანდარტული შტატების შემცირება სინამდვილეში არავით არის შტატი არ არის შემცირებული საგანი რომელსაც ვასწავლიდი კვლავის სწავლება და მას ასწავლის უდიპლომო სპეციალისტი თქვენთან ქონდათ რამე პრობლემა რო დაზოგილიყო თანხები პატივსემულო რო იზორიას ჩიქოვანს და ყველა სამათ ვეტერანების მტრებს ქონდეთ დიდი ხელფასები, დიდი პრემიები და სახელფასო დანამატები. აი ამიტომ ხდება. და არ წავდება კიდევ ორი დღის უკან დამირეკა თანამდებობის პირმა, რომელიც თავდაცვის სამეცნიერო სისტემაში მუშაობს და სამხედრო მოსამსახურეა, მუქარით შეურაცხყოფი და ფიზიკური ანგარიშორებით. რო თურმე როგორ გავმედემე და უჩივიჩივნე და გავასაჩივრე ესე იგი გასაგებია კარგი და ბოლოს მე მინდა მამუკას ვკითხო უფლება დამცველს მოკლედ რო თქვა მამუკა რა არის ამ ადამიანების რატო ეცევა სახელმწიფო ამ ადამიანებს ასე კი ჩვენ სოციუმის რამოდენიმე ჯგუფთან ვქონდა იბერია განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა როგორც უფლება დამცველმა რომ ასეთ კარგად ასეთ საკეთებს და ძალიან მოკლედ ვთქვი ვეტერანების შემთხვევაში ჩვენ აქ ყველა მისაუბრა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი რაზე ჩვენი ორგანიზაციას მუშაობს და მასთან ერთად კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ ვაკეთებთ და კიდევ მეც გავაკეთებთ ეს არის საკანონმდებლო ხარვეზებია პრობლემები ვეტერანებში ასევე ხარვეზი არის თითეულის სამართალ მართსაჯულების მიმართულებით ასევე ხარვეზი არის სოციალური მათი დაცვა და მე ვფიქრობ რომ ვეტერანების პრობლემა სახელმწიფო ნომერ 1 პრობლემათა სიაში უნდა ჩასვას ახალმა პრემიერმა განსაკუთრებით ამ ხალხის პრობლემები დროულად უნდა იყოს მოგება მადლობა თქვენ ყველას დიდი მადლობა უნდა დავამთავრო იმიტომ რომ შეიძლება გავითიშო მე დღეს აქ ძალიან ემოციური იყო აი ნახე მამაკაცი რომელსაც შემლები მოსტიოდა და საერთოდ ძალიან ძიმე ამ ისტორიების მოსფენა ამბების მოსფენა ალბათ მალე უნდა ვიცხოვროთ ეს სახელმწიფოში სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული და დაცული იქნება ვეტერანების უფლებაც რადგან სწორედ ამ ადამიანებზე დგას ქართული სახელმწიფო და ჩვენ თუ გვინდა შემდეგი გამარჯვებები მოკლედ ეს იყო იქ ზონა მე ვანვარ პავლიაშვილი ერთმანეთს შეხვდებით ხოლმე გაცემაში ინტერვიუ ვანჩკასთან ნახვამდის